სკოლაში მაგიტომ ამბულინდებენ, რომ ვაიმე შენ რა დიდი ცხვირი გაქვს. სხვათა შორის, არ ვიცი სხვათა შორის შეიძლება რომ არა ამის თქვა, რომ მაბულინებდნენ, რომ ეგონათ, რომ ვარ ლესბო. ეგ პროპაგანდით ითვლება? ვისგან წარმომავალი პროპაგანდა? არ ვიცი, ნუ მოკლედ, მე გადმოვედი დიდი ბრიტანეთში და არ ლაპარაკობდი ქართულად. ნუ, არც ქართულად, არც ინგლისურად. და ერთ გოგოს ძალიან დიდი ძუძუები ჰქონდა და ეს ბი როგორ არის? ფუტკარი. ფუტკარი იყო, ანუ ძუძუებთან ახლოს და მე არ ვიცოდი არც ბი, არც watch out, არც არაფერი და ესე ვქენი და გამოიწერე კომპიუტერის YouTube არხი, რომ არ გამოგრჩეს ახალი ეპიზოდები. პრომოკოდით კომპიუტერი მიიღებ 30%-იან ფასდაკლებას Punchline Therapy-ის ჩაწერის ბილეთებზე. შევხვდებით პარასკევს 14 ნოემბერს კინოთეატრ ამირანში. გელოდებით!